პირველად როცა შეჯიბზე გამოვედი, ეს იყო ჩემთვის ესე ვთქვათ, მოდი ავიღოთ შოპი. Anul ăsta au ieșit, să ajungem la serviciu, armii de la rugat musul, eu am mai hai. Nu după două, o să dau rițlis. Ce mi-a fost extra ce heba, var sa cartul driftis campioni, ori este schrametitlis, var ridbu carpar driftis campioni, ori este soțitlis. Mă ძალიან ბევრჯერ აღებული წრიურბოლაში ფორმულაზე, ფორმულა ალფაზე პირველი ადგილი, ლეგენდ კლასშიც მაქვს პირველი ადგილი აღებული, გუნდური ჩათვლები მაქვს პირველი ადგილი ძალიან ბევრი წრიურბოლაში, BFT რეისინგის რეისინგი იყო ჩემი გუნდი. Და всё. Mașii ვიყავით 9 წლის, არ მქონდა მართვის მოწმობა, დაჟე, რადგან სპორტული ავტომობილი იყო და კარკასი ქონდა, ანუ სპეციალური უსაფრთხო, პედლებს და რაღაცებს ვერწდებოდა, ესეთი რაღაცა მქონდა დადუღებული, რომ ანუ ეს მიდუღებული უფრო სწორად, რომ მე მართა, რამენერად, ანუ პედლებთან და რულთან ახლოს ყოფილიყავ, იმიტომ მეტის ანუ სავარძელი აღარ მიდიოდა ეს. Და ეს დაიწყე სწავლა. პირველად გამოვედი შეჯიბრზე, იყო ბათუმის Tasi, როგორც მახსოვს, ვიყავ მგონი 9 წლის. Ანუ შეჯიბრზე არ გამოსულარ, უბრალოდ აი მონაწილეობა მივიღე საჩვენებელის მსგავსად გავიარე, რადგან ახალგაზრდა ვიყავი, შესაძლოა მეუდის მანქანით გავიარე, მაშინ მეუდის ყავდა თვარსები Honda ავტომობილი, ძარიანი ავტომობილი იყო, რალი კროსის პრინციპი იყო, ან გრავის პრინციპით ტარდებოდა წყვილთა რბოლა. ეს ისტრაფენო ანუ მასწავლი და თეორიულად პრაქტიკულად მიხსნი და ეს საკითხები ანუ გავდიოდი საკითხებს როგორ უნდა მე არა რა სად უშვებდი შეცდომას სად არ უშვებდი შეცდომას და მეუდი მითხრა ეს იყო ის რაც მე ძალიან კარგად გამომდიოდა სხვებისგან განსხვავებით და შედეგის დადებას შემეძლოთ ან ასაკით პატარა ვიყავი თუ ამას გავყვებოდი პროფესიონალურად შესაძლებელი იყო დიდ მწვერვალებზე ავსულიყავი და მაქინა დაიწყო ჩემი მოწამვა უკვე და ჩავერთე უკვე ბოლომდე ავტოსპორტში მგონია რომ ჩემი არის ან განსხვავებულს მე პირადად არაფერს არ ვაკეთებ როგორც ჩეულებრივი ადამიანი ჭამს საჩმელს აი ისე ვარ მეც როცა მართავ ავტომობილ სპორტულ ანუ რომ დაიწყე საჩვენებელი სერვი არ მინდოდა რომ გადმოსულიყავ მანქანიდან ანუ არ მოგატყობ მინდოდა რომ სულ ყოფილიყო ანუ არ მქონდა პრობლემა 24 საათი შემეძლო იმ მონაკვეთზე მე არ არაზოს არ დავიღლებოდი და მად მივხვდი რომ ზუსტად ეს იყო ჩემი ციები არის რა თქმა უნდა ემოციები არა ანუ არ იკარგება მაგრამ უბრალოდ რადგან 9 წლის ასაკიდან ვარ უკვე ამ სპორტში ჩემთვის არის ყოველდღიურობა არის ეს უკვე ანუ ჩემთვის სპორტი ავტოსპორტი და შეჯიბრი იყო ესეთი შეჯიბრი როცა მე პირველად დავჯექი ფორმულა ალფაზე რუსთავის ტრეკზე პირველი შეჯიბრი იყო და არ ვიცოდი არაფერი მოდი ესე ვიტყვით ფორმულის შესახებ თურმე არის რაღაცა ლიმიტი წონა რომ მოწონასაც არ უნდა ჩამოწდე ანუ არც ეგ არ ვიცოდი იყო საკვალიფიკაციო გარბენი VR-ი მქონდა მეორე დრო და აღმოჩნდა ის რომ მანქანაზე მანქანა ჩემპიონად 10 კილოთი მჩადია ამის გამო საკვალიფიკაციო გარბენი მომიხსნეს და დავდექი სტარტზე ბოლო, ანუ ბოლო იყო 24 და მოხდა ისე რომ მეორე ადგილზე გავედი. პირველ შეჯიბრზე, სულ სამჯერ ვიჯექი ფორმულაზე და 24 ავიღე სტარტი. მასწავლებელს შევხვდი, მოსწავლე. Tanu art driftze მეუდმევად უკვე 2 წელი დადიოდა driftz მე პირველად ორგანიზებას და ძალიან მინდოდა რომ ესე გავთამამდები და ვიწყი რომ მომიგო მისთვის იმიტომ რომ ბევრი ძლიერი კონკურენტები შეხვდნენ და გავყარე ანუ კარგად გამომდიოდა მაგ ტრასესიანული მაგრამ ისე აღმოჩნდა რომ სიფრთხილით წავაგე ეგ შეჯიბრა. მეუდი შეხვდა, მეუდმელაძე შეხვდა და მითხრა რომ მოსულიყავი ამ სპორტში, ძალიან მაგარი იყო, აღფრთოვანებული იყო, თვითონაც დადიოდა და ძალიან მოსწონდა.
Da, izahtar, am ies, ce nu are, cartole, bisare, moțure, bule, automobile, sigige, da, asta, da, asta, ce nu da. Ce ule, bule, automobile, ce vicine, rogor, ce mahsus, gani, odhiata sa americul dolarat, da, raperi, are gamim zade, nu gam zade, bule, automobile, eu cu drift, stuis, da, mașini, gada, uite, uite, moslo, drift, da, uite, vargi și. Movem zade, ședibristul, ședibri malevei, movem zade, ședibristul, rezultatul este ședibria, sadat, salien damc, da, guli, mai ședibristul, da, imam, ne lăsăm. Perișurom este ședigat, mundi, suke, gamar, ceva. Ide uite, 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 sport, șase zile belie, da, nu, nu, tau, eu ce-am eu, te biro, mă bat, ce-mi droa vara, suke, anu, este rotcoat, asa, nu, asa, ki, mekneba, ragat instinct, ești tau, arga, este rotcoat, zalia, nadria, da, roman, mă bat, tot arts, mi picria, nu, e, sair, tot arts, anu, mi picria, roman, autosport, este tau, da, mi nebebina, da, amitom, erta de tragat sa zeu picrop, tu rașile bagawa, etorom, gamvitardem, holodara, isrom, rașile bagawa, mohtesro, tau idavanem.